Setruari daperispireba sagarajos sakrebuloshi naționaluri mozdraobis deputatebs stomis daçqebis cin ganxadebis gaketeba surdat, risi sašualebats mat taumjdomare mar mists amis shemdeg opozitsia mxdomata darbazi protestis nishnat datova. Ras ekheboda deputatebis ganxadeba da ara moxta sxdomaze detalebs David Chabashvili moguiqoba pirdapir etershi. Tiah Lukasul ramdeni metotistin dasrul da sagarejoshi sakrebulos khdoma sadats daqebis cin ertian natsional mozdraobis tsevrema da deputatema moitkhoves ganxadebis gaketeba 6 iulisan dakavshirebit radrosats natsional mozdraobis shekhvedraze miksul mokhalakeebs kartuli otsnebis deputatebi da mastan da khlovebuli pirebi fizikurat gausordnen tumtsa sakrebulos tavsdomarem natsional mozdraobis deputatebs ganxadebis gaketebis sashvaleba armisa radrosats mokhda kartuli otsnebasa da natsional mozdra წევრებს შორის სიტყვიერი დაპირისპირება საბოლოოდ კი საკრებულოს თავმჯდომარემ გადაწყვიტა რომ ნაციონალური მოძრაობა განცხადებას ვერ გააკეთებდა ამ დროს ნაციონალური მოძრაობის წევრები სხდომათა დარბაზი პროტესტის ნიშნად დატოვეს საკრებულოს თავმჯდომარის ვუადგილე, გადააყენოს ერთ-ერთი კომისიის თავმჯდომარე, გადააყენოს ფრაქციის თავმჯდომარე, რომელიც 6 ივნისის ინციდენტის დროს, როცა ოპოზიციას დაუშინეს საგარეჯოში ქვები, ესენი იყვნენ ერთ-ერთი ლიდერები, სულისჩამდგმელები აი ამ ზონდერ ჯგუფების, მათ ყავდათ ეს ზონდერ ჯგუფები ბოსულები და თვითონაც კი მონაწილეობდნენ, ვეფხვია უსტიაშვილი, Lexo Ioseliani, Ioane Bejiașvili, ესეთი ლიგითი წევრი, ვინმე რუაძე. Ჩვენ შევხვდით ფრაქცია, საკრებულოს თავმჯდომარეს, საკმაოდ კაცრად ვისაუბრებთ და ჩვენი თანდასწრებით მან დაგმო ეს ქმედება, რაც განხორციელდა ძალადობა და აღვიტყვა, რომ ესე იგი, უახლოეს საკრებულოს ხომაზე ის საჯაროდ დაგმობდა აი ამ ქმედებებს. Სამწუხაროდ არათუ არ დაგმო, განცხადების გაკეთების საშუალება წარმოიქცა. Და პირიქით, ის საკრებულოს წევრები, რომლებიც იმ დარბევებში არ მონაწილეობდნენ, ისინიც ახლა ერთად შეკავშირებული, ალბათ დავალებით, სხვას ვერაფერს ვერ დაარქვენ, იმიტომ რომ არანაირი საფუძველი იმისა, რომ ისინი ჩვენ დაპირისპირდებოდნენ და ქვები ესულა ჩვენთვის, არ იყო. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობენ, რომ ყოველ საკრებულოს ხდომაზე მივლენ და ისინი მოკეთ არ მისცემენ საშუალებათ მათ, რომ საკრებულოს ხდომა ჩაატარონ მანამდე, სანამ იქ მყოფი დეპუტატები, რომლებიც ძალადობაში მონაწილეობდნენ, საკადრის პასუხს არ მიიღებენ. დიდი მადლობა, დავით ჭაბაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.